დიდი მადლობა რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. რა სიტყვი დღეს? მე7 დღეა ადგილობრივი მოსახლეობა ამბობს რომ იქ ხელისუფლების არცერთი წარმომადგენელი მათ არ უნახავთ. ეხა მოვისმინეთ რომ ჩავიდა გუბერნატორი და ვიცით რომ სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე. გუშინ მე პირადად 6 ადამიანთან მქონდა ინტერვიუ და 6-ვე ამბობდა რომ მათთან არავინ ჩასულა. რა ხდება? როგორ შეაფასებ თქვენი რეაქცია უკვე მე7 დღეა საზღვის გადმოწევიდან? მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა საქართველოს მუსლიმ საზოგადოებას მიულოცო რამაზან ბაირამი, ეს არის უდიდესი მუსლიმური დღესასწაული, დაახლოებით ისეთივია როგორც არის აღდგომა ქრისტიანებისათვის და კარგი იქნება თუ ჩვენ გავიხსენებთ ჩვენს თანამოქალაქეებს მუსლიმებს და მეზობლებს, ნათესავებს, მეგობრებს და დღეს მიულოცოთ მათ ისე როგორც ჩვენ ერთმანეთს ულოცოთ ხოლმე აღდგომის დღესასწაულს. და ეს არის თქმულ უნიკალური ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაული მუსლიმოსთა მშვიდობაზე და სიმშვიდეზე არის ხოლმე მიმართული. რაც შეეხება თქვენ კითხვას, მე7 დღე კი არა, მე7 წელიწადი გადის. მე7 წელიწადი მიდის, რაც ხდება და დიდება უფალს. რომ დღეს მის თქვენი ხმა უნდა მაცადოთ ახლა ინტერვიუზე. გესმით ჩემი? და მე7 წელი არის, რაც ხდება ეს ყველაფერი და დიდება უფალს, რომ დღეს ხელისუფლებაში არის ნაციონალური მოძრაობა. თორე დღეს არ ვიცი თბილისში რა ხდებოდა, რა შეიძლებოდა მომხდარიყო, კარგად გახსოვს. რა ხდებოდა? რა ხდებოდა? რა ხდებოდა 2008 წელს აგვისტოში, როცა ნახევარი მოსახლეობის თბილისის ნაწილი იყო სომხეთის საზღვარზე, ნაწილი იყო აზერბაიჯანის საზღვარზე, ნაწილი იყო თურქეთის საზღვარზე. ვისაც სადაც მიესწრებოდა ნაციონალური მოძრაობიდან იქ იყვნენ გახიზნულები და ქაბატონი ეკაზღულაზე გვამშვიდობდა რომ ნუგეშინია თბილისელებო, თბილის არაფერი არ მოკრება, უსულმა კანკება, ოჭო საში გადაუხვიესო. აი სწორედ ეს ის ორჭოსანია, მაშინ რომ ეკაზღულაძე მაშინ ჩააბარა რუსებს, სწორედ იმ ორჭოსთან დღეს ცხვირწინ დაგვიყენეს რუსება პროვოკაციის მიზნით, იგივე ბანერი რომელიც არის სწორედ იმ ოკუპირებულ ტერიტორიაზე განლაგებული, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ შემოუფარგლა და აჩუქა, გადააბარა რუსეს კანონით ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, სადაც წერია მკაფიოდ ცალსახად, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებია ის, რომელიც იყო ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორია. შესაბამისად ჩვენ ხელისუფლებას ერთი ტკაველი მიწარ დაუკარგავს, ჯერ ერთი კაცი არ დაუკარგავს, ცოცხალი არც დაგუპული არ აკავს, ერთი დევილი არ აკავს, ერთი სოფელი და ქალაქი არ დაგიკარგია. მაგრამ ჩვენი ქვეყნის საზღვრები უფრო და უფრო ვიწროვდება, ბატონო პატა. ჯერ იყო დიცსა და დვანში გადმოწეული მართლმხარტები, ეხლა ის რაც მოხდა კატეგორიულად, პრინციპულად არ გეთახმებით, თქვენ მე არეთხელ გაიმეორებთ, რომ ჩვენი ქვეყნის საზღვრები განის კავკასიონის ქედზე იმ გლეხმა უკეთესად იცის ახდება ვიდრე თქვენ უკაცრავად. არა, იმ გლეხების კომენტარებს მოისმენთ. სახელმწიფო საზღვრები, სახელმწიფო საზღვრები არ გადის ქვეყნის შიგნით, გადის უსაგესა ქვეყნის პერიმეტრზე და თელ სოფლის მე აღიარებულ სახელმწიფო საზღვრები რომ არ გადის ქვეყნის შიგნით, მე ძალიან კარგად ვიცი, მაგრამ ჩვენ საუბრობთ იმ საზღვრებზე, რომლის გამოც ნახევარშაბათია გელოდებოდი და თუ არ გინდათ რომ ვილაპარაკო, მე პრობლემა არ აქვს, ქვენი თხოვნით ვიყოფები მეთერში, თორე უკაცრავად დიდი ბოდიში გეუბნებით რომ სახელმწიფო საზღვარი არ გადის ქვეყნის შიგნით, არაფერი არ ვიწროვდება შესაბამისად. დადგენილი არის ოკუპაციო ხაზი კანონით ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. ჩვენ არ დაგვიდგენია. ეს ნაციონალური მოძრაობამ დაადგინა. ისე რომ არც კი უბრძოლია. ცხინვალი და გამოვიდა გასაგები, რატო გამოვიდნენ? იმიტომ რომ მართლა უცეთვა შეუტია და უნდა გამოსულიყო, მაგრამ ახალგორდა რატო გამოვიდნენ? სხვა რაიონებიდან რატო გამოვიდნენ? ის რას მოახერხა? იგივე გამსახურდიამ და იცავდა მიწებს, ყოველ მიწას იცავდა, ყოველ მეტრს იცავდა. ის რაც საკეთებიო შევარდნაძე, ყოველ მეტრს იცავდა და შეინარჩუნა სახელმწიფო იყოს მაგალითად ტერიტორია სხინვალის გარშემო, ჯავის გარშემო, საკაშულმა კუდამოძებული ძაღლივით გამოიქცა შინაგან სახელმწიფო ტერიტორიიდან და მიატოვოთ გასაგებია. ამიტომ უკაცრავად და არათუ გამოიქცა, დაუკანონა მე, დაუკანონა მას მე ყველაფერი ეს. ამიტომ შესაბამისად ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რათა აი ამ ჩარჩოებიდან არ გამოვიდეს და მადლობა ღმერთს, მესამე წელია და ჩვენ მართლაც არცეთის ხოლმე არ იყოს, არც დევნილი არ იყოს და არცეთ 5 მეტრი გოჯა მიწად უკარგია. დიახ, ბატონო, ნუ გავუთამამდებით რუსეთის აგრესიას და ნუ გგონია რომ ბანერით შეიძლება ომი მოვიგოთ. ახალგაზრდები არიან, არიციან რა არის ომი. თქვენმა განცხადებებმა გამოიწვია ძალიან დიდი პროტესტი. მე მიზანმიმართულად თქვენ არცერთ პოლიტიკოსს არ ჩაგირთავთ ეთერში, მაგრამ აქ იმყოფებია ჟურნალისტები და თხოვენ რომ მათ უნდათ კითხვის დასმა და გისმენთ გოჩა მირცხულავა. მოკლედ გოჩა, ძალიან მოკლედ. მოკლედ, თუ კი კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ არის ამწუთას მიუღებელი, თქვენ გქონდათ უფლება იმისი რომ შეგეცვალათ ეს კანონი? ეს ერთი, მეორე, თუ კი არ არის მიუღებელი, თუ კი ეს უკვე ასეთი რეალობაა, მიუღებელი და აკა მაშინ შემოუღობთ, მაშინ შემოუღობთ და ჩვენ საქართველოს მოქალაქე დაეხმარეთ ოსურ მხარეს
და ჩვენ საქართველოს მოქალაქეები არ დავარღვევთ იმას, რა გვია და არ შევალთ მათ ტერიტორიაზე, როგორც თქვენ გარდა. მადლობა გოჩა, თუ შეიძლება მე უკაცრავად ვაძლევ სიტყვას ისევ ბატონ პაატას გისმენთ, ბატონ პაატა. ეს მათი ტერიტორია კი არის, ჩვენი ტერიტორია, რომელიც არის ოკუპირებული და როცა გამოგაქვთ ისრები და გამოგაქვთ ისრები და თით იშვერ თითქოს ჩვენ რაღაცას არ ვაკეთებთ, ჩვენ ვალდებული ვართ შევახსენოთ საიდან მოდის ყველაფერი ეს და თქვათ რომ ის ყველა ცოდვები რაც ჩვენზე გამოდის დიდი ხანია მოხდა 2008 წელს და ჩვენ ამას არ ვამრავლებ და ამის არ ხდება ამის ესკალაცია. ამიტომ სად არის სახელმწიფოს გვეკითხებიან სახელმწიფოს ორ თარის ადგილზე შინაგან საქმეთა სამინისტროს სახით და ის იცავს საქართველოს მოქალაქეების უფლებებს, უსაფრთხოებას, როგორც ქართველი გლეხების ესე ჟურნალისტებს და ყველა იმ ადამიანისაც, ვინც სხვადასხვა მიზეზით იმყოფება იქ. ბატონო პატა, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის პარლამენტის ცხინვალის ეგრეთ წოდებული პარლამენტის ვიცესპიკერის მადლობა საქართველოს მთავრობას. ამაზე რა სიტყვით? მადლობა რომელიც მიიღე ცხინვალის ეგრეთ წოდებული პარლამენტის ვიცესპიკერისგან ხელისუფლებამ და დღეს ბერუჩაშვილმა თქვა რომ ის ამაზე უბრალოდ კომენტარს არ გააკეთებს, იმიტომ რომ პირადად მას თურმე არ იცნობს, დასწოებს. რა სიტყვით ამაზე? არა, მე არ ვიცი რა ამბობს ეს ადამიანი, მადლობა. ალბათ უხარია ის, რომ ასეთი არეულობა ვითარებაა და საქართველოს მთავრობამ ალბათ არ გამოიჩინა ის. პრაქტიკულად საქართველოს მთავრობამ აღიარა ის, რასაც მოითხოვდა საქართველოს. ვერ გავიგე, თუ გნებათ მოგისმეთ, პრობლემა არა მაქვს, მე 20 წუთია, 30 წუთია გისმენ და გამოგდოთ, მოდა ვიწყებ პასუხი და გასმას, ხო, ამ გაიმეროთ პასუხი, ვერ გავიგე, ორი კითხვა დამისვით ბაშად. არა, რა კომენტარს გააკეთებდი თქო ამ განცხადებაზე, რომ დაემთხვაო საქართველოს მთავრობის და ჩვენი პოზიცია, რომ ბრძანა ცხინვალის ეგრეთ წოდებული პარლამენტის ვიცესპიკერმა. რაზეც ბერუჩაშვილი არ გასულა. არა, მე მართლა არ ვიცი, რას გულისხმობს ეს ადამიანი, უნდა გავეცნოს ზუსტი მის ტექსტს. მე ამ შემთხვევაში მე უფრო მაშფოთებს შიდა ქართულ კონტექსტი, ანუ რომელიც იწევს სწორედ იმ დაძაბულობას, რაც აწყობს რუსეთს, სწორედ იგივე დღეს ამ წუთში შემოვიდა ოლიმპიური ჩირაღდანი თბილისში, საქართველოსი მზადდება უამრავი სხვა საკითხები, ჩვენმა ხელისუფლება მოახდინა რომ რუსეთი აქცია მოპასუხებ ხარეთ. ანუ ჩვენს მოქმედებებს პასუხობს ის ან მართოხლართით, ან ბანერით. ან ბანერით, ან მართოხლართით. სხვა ჩაიკეტა აი ამ ჩაიციკლა აი ამ მოქმედებებში. ჩვენ ვაწერთ ხელს ასოცირების ხელშეკრულებას, ისინი მართოხლართებს აბოლებენ. ჩვენ ვატარებთ დემოკრატიულ არჩევნებს, ისინი მართოხლართებს აბოლებენ. ჩვენ ვატარებთ ოლიმპიურ ფესტივალს, ისინი ბანერებს ალაგებენ. ჩვენ ხელს ვაწერთ საფრანგეთა ხიარაღზე, ისინი მართოხლართებს აბოლებენ. ანუ მათ ნახეთ რუსეთი როგორ იქცევა მრავალფეროვნად ბჭყალებში და საშინლად უკრაინაში და საქართველოში ჩვენ დაუტოვეთ ხოლდაფხოლდ ბანერები და მართოხლართები. თარას იმ ტერიტორიაზე, რომელიც უკვე ოკუპირებულია და აქეთ ვერ გადმოდია, ცხურს ოყოფენ აქეთ. ასე რომ არ შეიძლება არ დაინახო ისაც ხდება და დაინახო ის, ვისაც დანახვაც გინდა ხოლმე. არა, მე ვხედავ იმას, თუ ერთი კონკრეტული თქვენ არ გულისხმობ ამ შემთხვევაში ქალბატონო ინგა, მე გულისხმობ ზოგადად იმ ხალხის მიმართ, ვის ვერ ხედა თუ რა ხდება ქვეყანაში და ვეხდებ რომ სამი წელია ჩვენ კბილებით ვაჩერებ და ომს არ უშვებ. ვერც ერთმა ხელისუფალმა, ვერც გამსახურდიამ სამწუხაროდ, ვერც შევარდნაძემ და ვერც სააკაშვილმა ვერ აიცილეს პირველ წელი წაცვეთ თავის ხელისუფლებისა რუსეთის პროვოკაციას არ შეყოლოდნენ. სამი წელია ჩვენ ყველაზე საფრთხის მომწონდა, ყველაზე საფრთხე არის დღეს რუსეთი მსოფლიოსთვის და სწორედ დღეს სამი წელია ჩვენ ვახერხებთ იმას, რომ არ მიყვებით პროვოკაციაში და არ ვერთვებით. აი სწორედ ბარნოვისნაირი ხალხმა გამოიწვია ის, რაც მივიღეთ ჟურნალისტის კითხვა და დაგემშვიდობები, გისმენთ ბესო, ძალიან მოკლედ უნდა. ვაჟკაცობის დაცვა ასე არ გამჭირვებია ჯაჯანიძის შოუში იმათთან რო ვიჯექით და ეხა მიწევს ამის დაცვა. იცი რა მაინტერესებს ბატონმა პატამ, საიდან იცის რომ ამ ბიჭებმა არ იციან ომი? მე პირადად ვიცი რა არის ომი 1999. საიდან მე თქვენ რომ პატას ელაპარაკებს დიდი ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე. თქვენ პატას არა მე ვქვია მსათქვია სხვა ბიჭებმა მომი არიციან. კონტექსტი ხო ეს ხო ამათმა რა იციანობი თქვენი განცხადებები გავხსნათ და ჩვენ ვიცით რა არის ომი. პირადად მე ვიცი რა არის ომი. საბედნიეროდ მე ახლა ვზივარ იქ სადაც მიწევს რაღაცების მტკიცება. როცა საერთოდ არ ვარ პოლიტიკის ჟურნალისტი, უნდა ვიყო ახლა იქ სადაც ჩირაღდანი შემოიტანეს. არ კითხვა რა თქვენ მართლა თქვით ის რომ ჩვენ რაღაცა ვიღაც ისტებ. მე პირადად ვარ მერაბისტი. მადლობა. ვერაფერი ვერ გავიგე დიდი გულში. კარგი.
უგვაბრალებს ნურაფერს. არა, დიდი პოლიტიკი არო, არა, როგორ არ აბრალებს? ფერმერები, ნაციონალისტები, მერქვა დამიფაროს. ამიტომ არ მის სარაფელი გა. გაზვიადისტი, რაეთიკისტი, თელი ცხოვრება ვარ მერაბისტი, იცით ვინც არის ხო მერა? მე ბესო, დიდი მადლობა. ბატონ ბატა და ბოლო კითხვას დაგისვა და ამბრომდე. ქამბატონო ინგა, დიდი ბოდიში, ბატონ ბესო რა რეწინოს? ეხა ფერმერების ხმაისმის მე თავისუფლეს მოედანზეა ჩემი ოფისი და არაფერი ვერაფერი ვერ გავიგე საერთოდ. კარგი, გასაგებია. მე უბრალოდ ერთ კითხვას დაგისვავ თქვენი ნებართვით. არც ერთი წარმომადგენელიო ხელისუფლების ჯერ კიდევ გუშინ გვეუბნებოდა, რომ იქ არ ჩასულა ადგილობრივ მოსახლეობასთან. როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორად იქცევა ხელისუფლება, რომ იქ არ ჩადის ამ ხალხთან? არა, იქ ჩასული თავისთავად დღეს იყო ჩასული მაგალითად სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე, ძალიან მნიშვნელოვანია. იქ იმყოფება შინაგან საქმეთა სამინისტრო თავისი ქვეგანაყოფებით. ანუ ხელისუფლება ახორცებს იმ ღონისძიებებს, რაცაც თული საჭირო და რათა უსაფრთხოება იყოს დაცული ადგილზე. პოლიტიკური გადაწყვეტილებები ადგილზე არ მიიღება, მიიღება სხვა ადგილებში. და შესაბამისად ჩვენ იმყოფებით იქ, სადაც საჭიროა. მე ვიქ ჩასულიყავი, როცა ბანერს ხსნიდნენ, იქნებოდეს პროვოკაციო დახტმული. ბატონ ბესო მიხვდირო თითქოს ვაშკაცობას, თქვია, არუჩივის და დამერწმუნდეთ, ომის დროს არც მე არ ვიყავი დამალული არსად და სადაც საჭირო იყო იქ ვიყავი. ადამიანები მეც ყოფნ საკმარისი, რათა ვიყო იქ სადაც საჭირო არის. ამიტომ მე არ მეშინია ამ რაგაცების, მაგრამ სადაც საჭირო როგორც მინისტრი იქ ვიქნები აუცილებლად. კარგი.